ზუსტი მონაკვეთები შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელთა უნდა შეთანხმდეთ, იმიტომ რომ ეს ერთობლივი პროექტია. უსაფრთხოების მიზნით არის ეს გათვლილი, რომ ლაგოდექსი წესი იყოს დაცული, სატოტალო კამერები იყეს. თქვენ კარგად მოეხსენებათ, სკვერი ახალი გაკეთებული იყო და პრობლემები შეიქმნა, ხო იქ? ზოგმა ურნა მოამტრია, ზოგმა სკამი მოამტრია და ჩვენთვის გვინა ყო ყველაფერი ჩვენთვის კეთდება და თხოვნასამ მოსახლეობაზე და ახალგაზრდებზე გაუთხილეს ხო რაღაცას გავაკეთე. ცენტრალურ ქუჩაზე იქნება ეს კამერები მხოლოდ? ქუჩაზე იქნება აუცილებლად. შარშანი ყო უნდა შემოგვეტანა და რაღაც მიზეზების გამო ვერ მოესწრო. და წელს ის არის შემოვიტანე თქვენ თუ